მიყეთი, რა საკითხულო? შეგდიოდეს მაინც თავში. ჩააქრე ხოლმე მეძინება. მე ძალიან გიკითხულობ, ხო? კაცო, ჩააქრე შუქი, ვერ გავიგე, დილაცა ვარ ასადგომი, ჩააქრე. ვერ გავიგე, შენ დაიძინე რა ვარ. დაიძინე და ის ეს თარობა ცატო აღარ აქვს დედა შუქს, ზადა ემართათ. ჩააქრე შუქი. შეთახვანა ფერს შეიძლება ლაპარაკი. გურა. გურა გადმოდი. შენ არ თქვი ბეძინებაო. გადმოდი ახლა დაიფასა თავი, გადმოდი. ვაი ცარა აკალო ახლა, გადმოდი, გადმოდი. ბავშვი გაიღვიძებს. დაიძინა ბავშვმა, გადმოდი ახლა. ეგრე ეძინა გუშინაც. გიუნა. გიუნა. ვაი ახლა თუ ხვიძავს გადმოდა, ჩაგათხლიშავ რაღაცას თავში კაცო. დაუძინე. გადმოდი დაუძინე. წელი მткиვა კაცო, დღეს წელი დღე, დაიწარა კაცო. წელი მткиვა ისა დაიდე შალი, წელი მткиვა და ეხლა მткиვდა წელი. შალი არ ამშველის, არა. ვა. ვინახარ ჩემო? წამალი ხო არის, წაისვი ისა, ან იყიდე, რა ქვია? რომელი წამალი? დუტა რო უკეთებს რეკლამას, კაი წამალია ვიძახია. რომელი ჯეოსელი? ჯეოსელი და ჭირი შენა, ჭირი. დაიძინე რა ქალო. გურა. რა იყო? პირო გახსოს თავი და რო გნახე? ო, მახსოვს და მახსოვს. დინასთან რო ვიყავით, გახსოს? როგორ არ მახსოვს? დიაჩი რო დამპატიჟე მე. ო, მახსოვს, აბა. მაში პატარა თავი ქონდა, რიყავით აგასე. შე ხო რაღაც. მე რო მოხვედი ღეროდით ჩემთან. შე რომ ღეროდი პანჯარას და ვიმღეროდა ქალო მე. მე სიმღერას არ ვიცი. შენ ამღეროდი, შენ ამღეროდი. რა და ქალო მე სიმღერას არ ვიცი. შენ ამღეროდი კაცო, გადარეული იყავი. ეს არ ვიცი სიმღერა მეთქი. ა, შენა ცეკვავდი, ვახტანგი იმღეროდი. ვინ ვახტანგი? არავი კაცო ეს. ვინ ვახტანგი? არავი დაიძინე, ვინა და ის. საჭმელი დაგავაკეთო ხოლმე. მე რავი რაც კიდე ის გააკეთე. კაცო, მარტო ფიქრი მღლის. ეხლა რა გავაკეთო, აღარ ვიცი. ლობიო გესიამოვნება? ლობიო დღეს არ გააკეთე კაცო. დღეს არ გესიამოვნა და ხვალ იქნება გესიამოვნა. დაიძინე რა კაცო რა. ან წადი ბაზარში. ბაზარში წადი და იყიდე რა, ვერ გავიგე, ვერ წახალ. ბაზარში მეულა წავიდე, ბაზარი მე, სადილი მე, ბავშვების ისა, მე ვახტანგი მე, ყველაფერი მე. ვიმოდი, გარანი, წადი, მე არავინ და წადი დაიძინე. არ გამაგი ჟოგენა მართლა. წადი რა მართლა კაცო, იგი ხარ. ვინ ვახტანგი და ვინ ვახტანგი? ხვარი ეს. შა. ნანული. ნანული. გესმის? ძალიან ცუცის ბრებს ნახულობ ამ ბოლო დროს. რა ვიცი, ძალიან მეშინია. აქ ცოდის ნახულობ ერთი. ეი, შენ ხო ისა გაქვს, ენა კი არა გაქვს, ისა გაქვს. შხამი, შხამი. რა ნახე? რა ნახე და ცხონებული ძიძა ნახე ჩები. ძიძა, ძიძა. ვინ ძიძა ნახე? ავთო. ავთო რომე დედის ხრიდა? ო, ბაბის ხრილაც ავტო ქვია კაცო, იმეორესაც. რა ჭირი უნდოდა? ნახე და როგორ იყო, იცი? ესე სინათლეში იდგა. ხო და თეთრები ეცვა. ერთი ფეხი პაკრიშკაზე ედო. ხო და მოდიო, მოდიო, ჩემთან მოდიო.
მოდიოდა. მერე? მივედი და გამომიწოდა ხელი და მომცა ფული. ვაიმე, ფული არ ვარგა. დაიცა, ქაღალდი იყო თუ ისა ხურდა. ხურდა ფული მომცა. გაგისკდეს გულიშო, ხურდა გაია, ბიჭო. ხურდა გაია. მეთქი. არ გამიხეთ კაგული. მეც გამისკდა გული კაცო, ხურდა კარგი ყოფილა. ხურდაზე გამახსენდა ხვალ ხო იცი რა რიცხვია? რა რიცხვია ხვალე? ძალიან კარგად იცი რა რიცხვიც არის. რა რიცხვია ხვალე? რა რიცხვია 15-ია. მერე 15-ია. მე მერე ხელფასის დღე გაქ. მერე რა გიდა, ჩემი ხელფასთან რა გიდა? რაც მიდა და მოიდა დოკაპეიკ დადებს სახშია ესე. ბოდიში რა, ბოდიში. ეხლა ისე დაიწყო ხო? ჩასაცეცხლი და ჩასაცმელს მე იმას ვიცავ, გამაჩე. ხვალე იქ მივდივარ მე ხელფასის დღეს იქ უნდა წავიდე. ჩენგიზის ბავშვის დაბადების დღეა და ურა წავიდე. ჩენგიზის ბავშვის დაბადების დღე? ისა, ყოველ კვირ არ გამიგია მე. დაბადების დღე ვიცი, თვეში ერთხელ. მოიტან დადებს სახში, ხვალ საღმართველობაში უნდა წავიდე, კიდე ფული მაქვს ისაცები. რამდენი საღმართველობა? რამდენი 20 ლარი. შე ხვალ გაგიდი, ხალო 20 ლარი ათუნდა, 10 ლარი უნდა იცავ. 20 რო შეცვლის და გამოსვლის ხოვნა დაუტოვო კიდე. მერე იცი ურის დაბადების დღეა. მერე გერატო იმ ქალბატონს ხოვნა ვაჩუქო რაღაცა. სიურის დაბადების დღე თუ აი სერვიზი წაიღე შენ რო გიგდია. ო რა ჭკვიანი ხარ, რა ჭკვიანი ხარ. და გასიებულო შენ ხო? რატო და ისა ხო მერე ქალიში რო გაგითხოვდება ისა რა გავატანო? თუ დედა შენი ვიდგინდა რომ წავმაძახებს ხოლმე, თიძზე გადასახვევი არფერი შემოგუტანიაო. შენ ვერ გავიგე. დედა შენი კი, დედა შენი ძაა. ეხლა დედა ჩემს გადაწყდი ხო? დედა ჩემი, დედა ჩემი ახლა წილა ჩაბაც ხوامიშალე ნერვები და ეხლა თუ დაბაწყდი და მოდი. რაგინდა, რაგინდა. დედა შენია ხო? დედა ჩემი. დედა შენია, დედა ჩემი, დედა ჩემი. დედა ჩემი. ქალბატონი, მართლა რომ შენ ახალფრის გიზიარა. მოძნეული რო გინდათ ყველაფერი. კი, ო, დაძარეული. არ ვიცი, დატოვე ხვალ ფულს უნდა წავიღო ისა და ვიყიდო. 50 ლარი დატოვე, უნდა ვიყიდო. 50 ლარი კი არა, წადი და ბაზარზე გადი და ერთი 20 ლარიანი სარუჩკა დაიღირება. და უყიდე. 20 ლარიანები ძვირია ახლა გააძვირე, სამიც. დენის ფულიც მისაცემია იქა. ის კაც სადამდებათო მოდის ყოველ დღე. მე რასაც ეუნებოდი ის უთხარი. რა უთხრა ხო? რა უთხრა უთხარი არა ვარ სახში. როდემდებათო ერთი ვერ გავიგე. არა ვარ სახში. ვაიმე. ეხლა გაბახცედა. ბიჭო. ის დედის კაცი როგორ აქვს შენა? მე რას ამბობ? ზანაკას გეუბნები რა. აი ზა კოპიოში საფალებს რომ მოიხდეს კოპიო შენ ახარ ის დენის კაცი. როგორ აგავს მართლა გაგიხარ? კარგი ქალო, ახლა მე რას ამბობ? არა, მართლა გააც, ახლა გოგეულები რა. წევლი ქალო, მე რა. რაზე წევლი გეულები რა? რო შემოდის ხო? აი რეფორმილი. აი რე. აი რე, კაცო, ვერ გავიგე. აი რე, მიდი, აი რე. ბოთე და ლობიო ხარ მართლა. ალო. ლობიას განახებ შენ რა უძელო შენა. მოიცა ხო? ალო. ფინა? გურამის არასალია ზინავს. ხო? არა, მანქანა გაფუჭებულია. ხო, რა ჭირდა ისა, გლუში წელში არის ჩაშლილი ისა, ისა კარბურატორი ჩაშლილია გლუში წელში, ხო? კიდე ის სიდენიებია გადაწეული უკან და მაგნიტაბოში კასეტა არის ჩახვეული. დია ყინაცვალე, ხო? ხო, ძალიანაც კარგი. ვინ იყო? მათხორ, ვინ იქნებოდა იმ გიჟის მეტი? რაუდოდა? რაუდოდა, არ იცი რაუდოდა, ბოთერო ხარ. მანქანა უდოდა, ხო ისე? ხო. კე წავალე წამოვლე ჩემთან მოვლე მანქანაზე ვერ მე რა მანქანებს აწრი იმ მანქანებს თუ რა ვერ გავიგე რა მართლა ა ურე გაირბინე ისე ხედავ ხედავ რა გაირბინე თაგვი თაგვი აი აი კაცო ეს მწვანილი დაუყარე და მაინც მოდიან რაღა დაუყარო ვერ გავიგე რა აი თავში ჭკუ არ აგაჩე რა მწვანილი ხა ადამიანი ადამიანს აღარ იმას ენდობა და ჭამენ ერთმანეთს მე წვანილი სან იმას გიზავს აი გარი შენი სააკაშვილი. რა გიდა სააკაშვილის გარა გიდა. ვერ გავი გადაწდება წარამარა იმ ხაც. რა მინდა და ის არის? რა გიდა სააკაშვილის განი. ეგეც არის იმ ხალს, იმ კაცზე ბოდიალობ რაღაცას. რა მინდა ცალკე თავრობა გაზის თავზე და ცალკე ისა, თაგვები. სააკაშვილის გარა გიდა, ხალო, ეხლა არ გამაცოფო. რა მინდა და ეგ მინდა თელი ფერო გირეკავდა რო არ მოგაცვენა. მოდი, მოდი, მოდიო, მოდიო, კაი ცხოვრება რო შეგა წაგიყვანოს კიევში, რატო არ გატარებს ახლა? რატო არ დაგახარ აბა? ო, რატო არ დაგიყვანა კიევში?
Цаби ხოლმე რა, ეხლა ვერ წაბი ხარ იყო ადგილი. ო, ეგრეა. მინისტრა დაგნიშნო, საბათო კარგია. ო, ვაიმე, ბიჭო, მინისტრა რო დაგნიშნოს, რა კარგია. ო, მინისტრა კარგია. სამი შენა. მინისტრო მარცხის მაგირად რაღაც ნორმალოს დაგახურავენ მაგ გასიებულ თავზე. რაღაცა კოსტუმი ჩაგაცმენ, მანქანა გეყოლება. ი პოლიჯოქსაც გამოსვლით, როდემდე უნდა კონდეს ძველი პოლიჯოქსი. ო, აბა წვიყიდი. ე, ვინ მოგცა? მეცავედი რა, ოცნებებში. მართა ლაგაცო, ინტერესო ყურე მართლა მაგის გამოსვლას. არა, რა იყო რა თქვა? ვერ არის ეგა, ხო იცით? არა, ვერ გავიგე. არ ხალე პრეზიდენტი კაცი ხარ, რას დადიხარ კაცო, რას დატანტალებ რა? ხან იქ დადის ხან ხან კიევში ჩავა, ვერ გავიგე იმ იუშენკოს ოჯახი არა, რასაც რაცაც უკეთ კაცო, ყოველას თავისი პრობლემა აქვს ეხლა და ის გასაჭირი იქნება კაცო, არცაც ხელა იმისთვის, გავლა უნდა ოჯახში რაღაც ფეხის გაშლა უნდა იქნება. ან რა ვიცი, იქნება რუსიკი თუ და სახში გავლა, არ უნდა აცალო კაცო. ვერგან შენ ვერგან. არა, მორიდება ეგარი. ბაფსუ სანდრა საწალი მაგის ხელში. სანდრას გარაგინა ვერ გავიგე. რა მითხა თქვენ არიცით, არა, ქალის გულის სვანაირია. და ია, ბაფსა შალ ბაფსუს. შალასთვის მიმეცა რა, მართლა აი კაცი ზის. ზის ის მთელი დღე არის. მთელი დღე სახში ის და საქმესაც აკეთებს და ყველაფერს. რევოლუცია რო იყო, მაშინაც კი სახში იჯდა. აბა. სახში იჯდა, ეგ ძოლს მიეხმარა რაღაცა, წავიდა მერე სოფელში. ეგ ვინო გადაიღო, ეგ ტყემალი ჩამოკრიფა. 1.22 ბოთლი გააკეთა ძოლმა მაგისამ. ე რაღაცა კამპოტი მოხუფა 1-5 ბანკა. კიდე წრილი ჩადო. წრილი ჩადო, აბა. წრილი ჩადო, ხო. წრილი ჩადო ჩვენი ვრად არიან ეხლა ზამთარში. ვერ გავიგე რა შენ რა. გაი გამახსენე. ხალი მას ამბობ ხან ამას. ხო, ხო, რა ძალიან კარგად ვამბობ მე. სოფელში როდის უნდა ჩაფიდე ისე? მე არცადაც არ წავი, მუშაობ მე. რამდენი რამე ჩავალ? რამდენი რამე ვაკეთო? რამდენს აკეთებ, რას აკეთებ? სანამ არ ჩამოგიკრიფავს ის ქალბატონი, იმ ტყებას არ ჩახვალ, ხო? ჭამა არ გინდა, ის გლები არიან, ხო იცი? არ დაგიტოებენ არაფერს. მიდი და ჩადი, მე რატომ დაჭა? ხო, მე ჩამსვლელი არა ვარ იქ. არა, რა თქვა და იმათა, ბოლო-ბოლო ჩადი და ის ლეიბი მაიც გამოამზერვე. ჯამსლელი არა ვარ იმ დღეს ვიჯექი და მოვიდა ეს ქალბატონი მოეთრა და მიჯდა მიფუილებს აქ სიგარეტს. მე თვალები დახუჭე ვითომ ძინავს. დაიწყო მერე ეს გოლების გაკეთება. ის რო არის მერე რა ქვია ის გოლი გამოუშვა. ოლიმპიადის გოლებს უშვებდა მერე. აუდი რო არის მანქანა მერე იმის გოლები დაეწყო და მე თვალები დახუჭული მაქ ისე ვითომ ძინავს. რო ამომაცა უთხარი მიბძადი ბატონო, აჰა შენ და აჰა მეთქი და წამოვედი აღარ წავარ იქ ჩამსვლელი. ნეტა ერთი შენ არა, ვაი მარტო ჩხუბზე და იმაზე რომ შენია ეს რა თვალაფეს ამობ. არაფერი არ უნდა რა უნდა ვთქვა. არაფერიცო. ვაიმე, თინა ვნახე გუში. აბა თინა. თინა თენგიზის. რა უბერე თინა როგორ არის? საწყალი მივედი და წამომჯდარი ყავდა თესე ლოგინზე და როგორ ახარ მეთქი თინა, როგორ მეთქი? ხო, დააკდა მაგას კურსო და როგორ ახარ მეთქი და ვაიმე, ვე, თავიდა კი ვერ მიცნო. ვერ მიცნო. ნანული ვარ მეთქი, ოიო, ნანულიო, როგორ ახარო, როგორ არისო ხვთისო, როგორ არისო? ე, რაღა დროს ხვთისოა მეთქი, რამდენი ხანია მივაბარეთ მიწას მეთქი და მერე მივხვდი უკვე რომ იქით იყო ეს საწყალი. საწყალი რა, ე. ვაიმე, რა ფხაკუნი არის რაღაცა. სადა, გარეთ? გარეთ რა იმციცოს ბინას ყორკიტე ხავენ კიდე კაცო. ბატეკი ბიჭო, რაღაცა არის იყოს. რას ეხავე კაცო, ბატეკი კაცო, რაღაცა. ვარიცი რა უკვე იმის იმას კაცო გვერდზე სადარბაზოში გააპრიალეს სახლი, ყველაფერი გაიტანეს. რა, დაკეტილი ღია ხო და ორი ურდულიც ქონდა, ორი კარებიც, მაგრამ წაიღეს ყველაფერი. რატო, რატო რა? მე რავი, ალბათ ეკრანი დარჩა მოშვებული და იქიდან შეძნენ. კრანი გოგია, ხო ის ყველაფერს იკეთებს. რა ვიცი მე ახლა კრანი, კრანიდან რა ვიცი, კრანიდან ან და კრანიდან. წამოდი, წამოდი კაცო, ავდგეთ რაღაცა არის იყოს. წამოდი. სადავიდე ადგე. აეთრიე კაცო, ადექი, ადექი, წამოდი. წამოდი აეთრიე კაცო. ადექი, ადე და წამო ამიდე. გაგინა რა. აეთრიე, ადე, ადე. გაგინა, ადექი კაცო, არ გაგინა. კაცო, დროულა თვითანარჩეულობ პოლიციასთან, წამოდი. გაგინა აეთრიე კაცო, წამოდი. გაგინა კაცო, აეთრიე კაცო, აეთრიე კაცო. და პოლიციასთან.